იყო თუ 18 ნოემბრის შეხვედრასთან დაკავშირებით დისკრიმინაციული არ იყო და სახალხო დამცველს ობიექტურობისკენ მოუწოდებს. აბაზომა დეტალურად ისაუბრა კაჩაგაში ჩატარებული შეხვედრების შესახებ. მისი თქმით, შეხვედრა მოსახლეობასთან მუნიციპალიტეტის მხრიდან არ იყო დაგეგმილი და შესაბამისად იქ სპონტანურად მივიდა. სოფლის ცენტრში კი იმ პერიოდში მხოლოდ მამაკაცები იყვნენ. აბაზოვის თქმით, მისი ინტერვიუს ნაწილი კონტექსტიდან ამოკლეჯილია. ქრისტინა ასლამაზაშვილი და გიორგი გოლიჯაშვილი იმყოფებოდნენ მარნეულში. ნახოთ სიუჟეტი. დიდი პატივისცემა მაქვს სახალხო დამცველის ინსტიტუტს და მინდა განვაცხადო, რომ სახალხო დამცველი მაქსიმალურად ობიექტიური იყოს, როცა განცხადებას აკეთებს. მარნეულის ახალარჩეული მერი სახალხო დამცველს განცხადებების გაკეთების დროს კომპეტენტურობისკენ მოუწოდებს და კიდევ ერთხელ იხსენებს 13 ნოემბრის შეხვედრას, რომელიც მარნეულის ერთ-ერთ სოფელში შედგა. თემურაზ აბაზოვი ამბობს, რომ შეხვედრა არ იყო მუნიციპალიტეტის მხრიდან ორგანიზებული და შესაბამისად მოსახლეობა სპონტანურად შეხვდა. მარნეულის მერი ამტკიცებს, რომ მუნიციპალიტეტი ყველაფერს აკეთებს რეგიონში თანასწორობის უზრუნველსაყოფად. მისი განმარტებით, ქალები მარნეულში საკმაოდ აქტიურად არიან საზოგადოებრივ საქმიანობაში ჩართულები. მინდა გითხრათ, რომ ფრაზა იყო ამოგლეჯილი. საბედნიეროდ ჩვენ გვაქვს სრული ვერსია. მოგვიანებით შეგვიძლია მოგაწოდოთ ვიდეო, სადაც მე ვაგრძელებ საუბარს და ის მომენტი არის ამოგლეჯილი, რომ არ ვიცი მეთქი შუა დღე არის და შეიძლება სადილს ამზადებდნენ მეოღლეებისთვის. რატო არ არიან, მე რა ვიცი. ვინც იყვნენ, იმათ შევხვდით. ეს ჩვენ დაგეგმილი არ იყო და ჩვენ არ დაგვიპატიჟებია ან კაცები, ან მამაკაცები, ან კაცები, ან ქალბატონები, ხო? შესაბამისად, ვინც იყო, შევხვდით. იქაც მაგას ვაცხადებ, რომ ვინც იყო, მაგათ შევხვდით. ეხლა მე რა უფლება მაქვს, რომ იქ ჩემი აზრი გამოვთქვა და ვუთხრა, რომ ის ქალბატონები სად არიან და რატო არ ხართ ქალბატონებთან ერთად, ხო? ახლა არის სადილის დრო, აქ რა უნდათ ქალებს, ალბათ ქმრებს საკვებს უკეთებენ. ასე უპასუხა აბაზოვმა ჟურნალისტის კითხვას, რომელიც დაინტერესდა, თუ რატომ ესწრებოდნენ სოფელში მასთან შეხვედრას მხოლოდ მამრობითი სქესის წარმომადგენლები. რა შეფასება უნდა მისცემ? ალბათ ამ დროს შუა დღე არის. მეცოდნეობთ, რომ თავიანთ მეუღლეებისთვის კვებას უმზადებენ ალბათ. მოვიდნენ ისინი, ვისაც სურვილი ჰქონდათ მოსვლის. შესაბამისად, ჩემთვის მისაღებია როგორც ქალბატონები, ისე მამაკაცები, არ აქვს მნიშვნელობა. ვინც ვისაც სურვილი აქვს ჩემთან შეხვედრის, იმას ხვდები. ანუ სურვილი არ ჰქონდათ ჩვენთან შეხვედრის ქალებს? მე არ მითქვა, მე ვიზახო ალბათ დაკავებულები იყვნენ და უფრო ძირითადად მამაკაცები არიან ჩართულები ასეთ პრობლემებთან დაკავშირებით და შესაბამისად მამაკაცები შეგროვდნენ ჩემთან შესახვედრად. მომხდარს გუშინვე გამოეხმაურა სახალხო დამცველი და მარნეულის მერს მოუწოდა მომავალში თავი შეიკავო სექსისტური გამონათქვამებისგან და თავის საქმიანობის განხორციელების პროცესში ხელი შეუწყოს გენდერულ თანასწორობას რეგიონში. ქვეყანაში ქალთა თანასწორობის მხრივ დღესაც ბევრი გამოწვევა არსებობს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა კი ქალთა სოციალურ და პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობის საკითხია. ამის გათვალისწინებით საზოგადოების თუ თანამდებობის პირების მხრიდან მსგავსი დამოკიდებულება ამყარებს არსებული დისკრიმინაციის წამახალისებელს. ტიპებს ქალისა და მამაკაცის განსაზღვრული როლების შესახებ და ხას უსვამს მამაკაცის დომინანტურ მდგომარეობას საზოგადოებრივ ცხოვრებაში. აღნიშნული კი ქმნის საფრთხეს, რომ ქალები მომავალში სქესის გამო უფრო ხშირად დაექვემდებარებიან დისკრიმინაციას. ამასთან განსაკუთრებით შემაშფოთებელია გენდერულად მჩაგვრელი პრაქტიკის მხარდაჭერა და წახალისება ქალაქის მერის მხრიდან, რომელსაც თავის მხრივ თანასწორი გარემოს შექმნის ვალდებულება გააჩნია. ქალების გაძლიერებასა და ამ კუთხით მუნიციპალიტეტის მიერ დაგეგმილ და განხორციელებულ აქტივობებზე საუბრობს მარნეულის გამგეობაში არსებული მუნიციპალური სერვისის ქალთა ოთახის ხელმძღვანელიც. ჩვენ ვეხმარებით, რომ აი ქალთა ძალადობებს ხრივ იცოდნენ, თავი ქალთა უფლებები რო იცოდნენ. ძალადობა ახლა ყველა შემთხვევა ახლა პატარა დანაშაულები და ის ყველგან არსებობს, მაგრამ მოგვარებადია ჩვენ თანამშრომლობთ საიასწარმომდგებ, ჩვენ თანამშრომლობთ ადამიანთა უფლებების დაცვის ორგანიზაციებთან, რომ შეხვედრებს ვაკეთებ, ტრენინგები ადგილობრივი პოლიციის წარმომადგენლებთან შეხვედრები, რო იცოდნენ ქალებს რა უფლებები აქვთ. ამ დროისთვის მერის სამი მოადგილის ადგილი ვაკანტურია. საინტერესოა, ეყოლება თუ არა მერს მოადგილედ ქალი ან სოფლებში სამმავლოდ დაგეგმილ შეხვედრებზე იქნება თუ არა გენდერული ბალანსი დაცული. ქრონიკა აღნიშნული საკითხით მომავალშიც დაინტერესდება.